საღამოშიდობისა თქვენ უყურებთ და ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. სამეგრელოში შეერაღებული დაჯგუფებების შესახებ ინფორმაციას ირაკლი ალასანია უშიშროების საბჭოს უგზავნის და ხელისუფლებისგან რეაგირებას ელოდება. თავისუფალი დემოკრატების ლიდერის განცხადებით არავისთვის არ არის დასამალი, რომ სამეგრელოში ძალაუფლებას ფლობს ახალაიების კლანი. სწორედ მათ დაავალა სააკაშვილმა შეერაღებული ფორმირებების ჩამოყალიბება. თავად ახალაიებმა კონკრეტული დავალებები მისცეს რომან შამათავას, ნუგზარ ფანგანს, სერგო უგილავას, ფრიდონ შენგელიას, თორნიკე მალაზონიას, კობა თოდუას, მამუკა იოსავას, ზაზა ჯანჯალიას, ზვიად გაგუას, დავით დარსმელიძეს. ეს ის პიროვნებები არიან, რომლებიც სხვადასხვა სამართლებრივ სტრუქტურებს წარმოადგენენ. ისინი აიარაღებენ, აკონტროლებენ და აფინანსებენ ზემოთ აღნიშნულ დაჯგუფებებს. გააჩნიათ თუ არა კონკრეტული ფაქტები ინფორმაციის დასადასტურებლად, რომელსაც დღეს თავდაცვის მინისტრმა ბოდვა უწოდა. პირდაპირი საუბარი თავისუფალ დემოკრატ ლევან იზორიასთან. გადაცემის მეორე ნაწილში, როგორ ახერხებს ხელისუფლება ეთნიკური უმცირესობების ხმებით მანიპულირებას. ამ შეკითხვაზე პასუხის მიღებას არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს ჩემი სამშობლოს ხელმძღვანელისგან ალი ბაბაევისგან შევეცდებით. თქვენ უყურებთ და უსმენთ პირდაპირ საუბარს ლევან იზორია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ლევან, საღამოშვიდობისა. მოგესალმებით. დღეს ბაჩო ახალაიამ ბოდვა უწოდა ირაკლი ალასანიას განცხადებას სამხედრო ფორმირებებთან დაკავშირებით. ბაჩო ახალაი ამბობს, რომ საუბარია სარეზერვო სისტემაზე, რომელში გაწევრიანებაც ნებაყოფლობითია, უბრალოდ დაიწყეს იმ რეგიონებიდან, რომლებიც ახლოსაა ადმინისტრაციულ საზღვართან. ამის საჭიროება კი მათ დაანახა აგვისტოს ომმა. რა არის აქ საეჭო და საერთოდ აქვს თუ არა სწორედ ამ ნებაყოფლობით რეზერვთან იმას, რაზეც საუბრობს თქვენი პარტიის ლიდერი? მოდით ჯერ ისტორიას მოვყვები. მოკლედ, საიდან გვაქვს ჩვენ ეს ინფორმაცია? მოგეხსენება, თავისუფალმა დემოკრატებმა ჯერ კიდევ შარშან დაიწყეთ ინიციატივა რეგიონებში აქტიური ჩასვლების, ხალხთან საუბრის, მათი პრობლემების გაგების და ერთ-ერთი სწორედ პრიორიტეტი გახდათ სამეგრელოს რეგიონიც. გამომდინარე იმიდან, რომ ისაზრება კონფლიქტურ რეგიონს, ძალიან ბევრია პრობლემები სამეგრელოში დაგროვებული და ბუნებრივია ხალხთან საუბრის დროს იკვეთება ის პრობლემები, რომელიც აწუხებს ზოგადად ამ რეგიონს. მათ შორის გამოიკვეთა მნიშვნელოვანი ინფორმაცია თითქმის ყველა რაიონში სამეგრელოს, იმასთან დაკავშირებით, რომ ადგილი ქონდა შეიარაღებას ადამიანების, ანუ შეიარაღებული ჯგუფების ჩამოყალიბებას. ლაპარაკი არა რეზერვზე, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ჯგუფები იღებენ დაფინანსებას. მოგეხსენებათ, რეზერვში კი დაფინანსების გარეშე ხდება ნებაყოფლობით გაწევრიანება. ასევე რეზერვისგან განსხვავებით ეს პიროვნებები შეიარაღებულები არიან და უფლება აქვთ ასევე შეიარაღება თან იქონიონ. ჩვენთვის ასევე ამ საუბრების შედეგად მოსახლეობაში ცხადი გახდა ის, რომ მათ აქვთ გარკვეული დისლოკაციის ადგილები, ანუ თავყრილობის ადგილები, მათ შორის სასროლეთით, სადაც ისინი გარკვეულ ვარჯიშებს გადიან. მაგრამ ჩვენ გასაკვირველი ამ ინფორმაციის კიდევ ერთხელ გადამოწმებას, დაზუსტებას და კონკრეტული გვარების იდენტიფიკაციას ვცდილობდით ამ პერიოდის განმავლობაში, ამ თვეების განმავლობაში. ანუ თქვენ დიდი ხანია რაც გაქვთ ეს ინფორმაციები და უბრალოდ ცდილობდით დაგეზუსტებინათ აქამდე. გასაკვირველია, ანუ ჩვენ პასუხისგებლობით მოქმედებთ, ჩვენ არ რეაგირებთ მხოლოდ რაღაც კონკრეტულ ინფორმაციაზე, არამედ ვცდილობთ ინფორმაციის დაზუსტებას. თან ინფორმაცია, მოგეხსენებათ, ეხება ქვეყნის უსაფრთხოებას, თან ეხება რეგიონს, რომელიც კონფლიქტურ რეგიონს, ამ შემთხვევაში ოკუპირებულ რეგიონს ესაზღვრება, ფეთქებად საშიშრო რეგიონს ესაზღვრება. ამიტომ ჩვენი განცხადებები უნდა იყოს გაწონასწორებული, აწონდაწონილი და ასჯერ როიტყვიან გაზომილი. თუმცა ვერ გამოვიდა გაწონასწორებული, ბატონო ლევან, როდესაც ირაკლი ალასანიამ ეს განცხადება გააკეთა, საკმაოდ დიდი პანიკა მოყვა ამას საზოგადოებაში მათ შორის. პანიკა მოყვა ხელისუფლების, სხვათა შორის საპარლამენტო უმცირესობის ლიდერმაც გიორგი თარგამაძემ მოგიწოდათ თქვენს და ხელისუფლებასაც თანაბრად. თუმცა ამაზე ოდნავ მოგვიანებით ჯერჯერობით ფაქტებს. ყველა ამ გამოხმაურებას მე კომენტარს გავუკეთებ. მოდით მე თანმიმდევრულად რახან დაგპირდით ისტორიას, გავაგრძელებ ამ ნაწილს. ანუ რეზერვთან კავშირი არა აქვს ეს? არავითარი ნაწილი, მოდით ამაზე შევთანხმდეთ. და ბუნებრივია, ეხლა იქ თბილისისგან განსხვავებით და კომპაქტურად დასახლებული მოსახლეობისგან, დიდი ქალაქისგან განსხვავებით, მოგეხსენებათ, სამეგრელოს რეგიონში ჭიდროა ურთიერთობები, უფრო გამჭვირვალეა ურთიერთობები, თითქმის ყველა ერთმანეთს იცნობს, ახლობელი ან ნათესავია. და ეს არის რეგიონი, რომელმაც 90-იან წლებში ძალიან წარე გამოცდილება მიიღო საკუთარ თავზე, ლაპარაკია სამოქალაქო ომზე. ამიტომ ამ რეგიონისთვის ყოველი ფაქტი, რომელიც
არა ფორმალურ შეიარაღებასთან, ან იმის წარმოსახვასთანაც კი არის დაკავშირებული, რომ სამოქალაქო ომი გაჩაღდეს, ანუ იარაღი გავარდეს, არის ძალიან დიდ მწუხარებასთან, გულის ტკივილთან დაკავშირებული, მათ შორის იმ ადამიანებისგანაც, ვინც ამ დაჯგუფებების ნათესავებს წარმოადგენს. მათ შორის ამ ნათესავებისგანაც კი გვაქვს ინფორმაცია შეწუხებული იმ გარემოებით, თუ რა შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს. რა შეეხება ახლა ინფორმაციის დაზუსტებისთვის სტრუქტურას, შემადგენლობას და ფუნქციას ამ დაჯგუფებებში. გვარები ჩამოთვალა კონკრეტული თქვენი. კი ბატონო, ანუ მოდით დროის სიმცირის გამო ამ გვარებს ახლა არ ჩამოთვლით, უბრალოდ აღვნიშნავთ, რომ ეს გვარები ეს არის იმ ადამიანების გვარები, ვინც ორგანიზებას ახდენენ, ბატონო. ეს გვარები არიან დობით აღჭურვილი პირები ახალაიების კლანებისა, რომლებიც გარკვეულ უფლებამოსილებებს ახორციელებენ, როგორც ანუ შინაგან საქმეთა სისტემის ფარგლებში, ისე თავდაცვის სისტემის ფარგლებში და მათ აქვთ უფლებამოსილება, არაფორმალური რასაკვირველია, კოორდინაცია, კონტროლი და მათ შორის დაფინანსება გაუწიონ ამ ჯგუფებს. ამ ჯგუფებში კი გაწევრიანებული არიან ყოფილი პარტიზანები, ვისაც აქვს საომარი გამოცდილება, გარკვეულწილად ვისაც კრიმინალური წარსული აქვს, ამიტომ მათი დაინტერესების საფუძველი არის როგორც ფინანსები, ისე შეიძლება გარკვეული შანტაჟიც კი გამომდინარე იქიდან, რომ ისინი ჭალებში შეწყალებულები იქნებიან ჩადენილი კრიმინალის გამო და მათ ესე იგი მიეცათ იარაღი. ჩვეულებრივი მოსახლეობაც არის ასეთ დაჯგუფებებში გაერთიანებული, თუ მხოლოდ ის ადამიანები, ვისაც გარკვეული ინტერესი აქვს, ან მატერიალური, ან დაუშვათ თუნდაც ის. ხო, ჩვეულებრივ ადამიანში თუ გულისხმობთ ადამიანებს, ვისაც ფინანსური ინტერესი აქვს, მათ შორის ისინიც. და ეს ყველაფერი არის საგანგაშო, როგორც გითხარით, ეს არის ერთი დღის დაკვირვების შედეგი, ეს არის თვეების დაკვირვების შედეგი და ეს ჯგუფი უფრო მობილიზებული, უფრო ჩამოყალიბებული სტრუქტურა ხდება, რომელიც ყველაფრისთვის შეიძლება მზად იყოს. ამიტომ ჩვენი ადგილობა, მაგრამ თუ ამ პერიოდის მანძილზე, რა თქონ ინფორმაციას ფლობდით, ძლიერდებოდა ეს ჯგუფები, მაშინ არჯობდა რომ უფრო ადრე გეთქვათ მსგავსი რამ. არა, როგორც გითხარით, ამის დაზუსტება მიდიოდა და როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ ხელისუფლება ისტერიკაშია და იმის მოლოდინში შვართ, რომ შეიძლება მან ეს ჯგუფები უფრო გამოიყენოს და მათ შორის ხედავდით კონტროლის პალატის მიერ ჩატარებული ღონისძიებები, ეგრეთ წოდებული დაკითხვის ადამიანების მიმართ რა ფორმით ტარდებოდა, ანუ აი ამ ისტერიკის ფორმამ, ისტერიისა, როდესაც მიიღო მწვავე ხასიათი, დიდი საფრთხე არსებობდა მათ შორის გარკვეულ პროვოკაციული მოქმედებებისა. მოგეხსენებათ, მართლწესრიგზე მონოპოლია მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს გააჩნია, ანუ შესაბამის უწყებებს, სამართალდამცავ უწყებებს, როდესაც და მათ პასუხისგებლობა გააჩნიათ ამ წესრიგის, როგორც საზოგადოებრივი წესრიგის, ისე სახელმწიფო უსაფრთხოების თვალსაზრისით და როდესაც აღნიშნული სტრუქტურები ხელს უწყობენ აი ესეთი არაფორმალური სტრუქტურების ჩამოყალიბებას, ბუნებრივია ძალიან დიდი ალბათობა და რისკი არსებობს იმისა, რომ ადგილი კონდეს უკონტროლო სიტუაციებს, ადგილი კონდეს პროვოკაციებს და ჩვენ უბრალოდ ეს გავაცხადეთ და ვთქვით, რომ აი ამ პასუხისმგებლობის ჩამოხსნის პირობებში, რასაც ადგილი აქვს ხელისუფლების მხრიდან, იქიდან გამომდინარე, რომ არაფორმალური ინსტიტუტები ეს ყოველწარმოუდგენელია დემოკრატიული სახელმწიფოს პირობებში, ანუ სტრუქტურებს, სადაც მისი დაჯგუფების წევრები არ რეგისტრირებულები არ არიან, სადაც ხელფასს ისინი იღებენ არა საბიუჯეტო სახსრებიდან, არამედ უკანონო გზით, ანუ ნაღდი ანგარიშ სწორებით, ბუნებრივია აქ ამ უკანონო სივრცის პირობებში და უსამართლო სივრცის პირობებში ყველანაირი პროვოკაციისთვის სივრცე გახსნილია, მით უმეტეს თუ ისინი წაქეზებული არიან ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ და მით უმეტეს თუ გვაქვს ეს ყველაფერი იმ ფეთქებადსაშის რეგიონში, რომელიც კონფლიქტურ რეგიონს, ოკუპირებულ რეგიონს ესაზღვრება. აქედან გამომდინარე, აი ამ საფრთხეებიდან გამომდინარე, იმ შიშისგან და შიში მერწმუნეთ ძალიან საშიშია, როდესაც ხელისუფლებას აქვს და გამომდინარე იქიდან, რომ მას ინსტრუმენტას სწორედ შეიარაღებული პირები შეიძლება ყავდეს, ჩვენ საჭირო ჩავთვალეთ სწორედ ეხლა საჯარო გაგვეხადა, თანაც როგორც გითხარით, ამას უძღოდა სერიოზული შესწავლა ინფორმაციის, დაზუსტება მათი დისლოკაციის, გვარების და ასე შემდეგ და აქ გადაიდგა ჩვენი მხრიდან ვიტყოდი ძალიან პასუხისმგებლიანი ნაბიჯი განსხვავებით ხელისუფლებისგან. კერძოდ ჩვენ
ეს საჯარო ინფორმაცია მივაწოდეთ. ამაზე უნდა მოგვიანებით, ბატონო ლევან, დღეს ამერიკის ელჩმა მოგიწოდათ, რომ პასუხისმგებლობით უნდა მოეკითხოთ, მოეკიდოთ ამ საკითხს. რადგან საუბრობთ ისეთ ბრალდებებზე, რომლებიც არ იქნება ფართო საზოგადოებისთვის, უნდა იყოს აუცილებლად ფართო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი ფაქტებით გამყარებული. იღებთ თუ არა მართლაც, აი ყველა იმ წინადადებაზე, რაზეც საუბრობდით გადაცემის პირველ ნაწილში პასუხისმგებლობას და გაქვთ თუ არა ძალიან კონკრეტული ფაქტები, თუმცა მოდით პირდაპირ საუბარი ამ თემაზე გავაგრძელოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. ვაგრძელებთ პირდაპირ საუბარს ლევან იზორიასთან. ბატონო ლევან, ჯონ ბასმა გააკეთა განცხადება ალასანიას განცხადებასთან დაკავშირებით. მოუწოდებ ყველა მხარეს პასუხისმგებლობით მოეკიდონ ამ საკითხს, რაც გულისხმობს, რომ არის საუბრონ ისეთ ბრალდებებზე, რომლებიც არ იქნება ფართო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი ფაქტებით გამყარებული. იღებთ თუ არა მართლაც პასუხისმგებლობას ამ საკმაოდ სკანდალურ ინფორმაციაზე და გაქვთ თუ არა კონკრეტული ფაქტები და საერთოდ რას გულისხმობს ეს კონკრეტული ფაქტები ასეთ შემთხვევაში? რასაკვირველია, ვიდეო მასალას ასეთ ჩვენებებს ადამიანებს თუ როდესაც ასეთ სერიოზულ განცხადებებს ვაკეთებთ, ბუნებრივია ვღებულობთ პასუხისმგებლობას ნათქვამზე და ჩვენ როგორც გითხარით, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს ინფორმაცია, დეტალური ინფორმაცია, არამარტო ამ გვარების შესახებ, არამედ თელის სრული შემადგენლობის შესახებ, მივაწოდოთ უშიშროების საბჭოს და ეს დღეს გავაკეთეთ სწორედ. და რატომ მივიღეთ ეს ინფორმაცია? ანუ არა ფართო საზოგადოებისთვის გავხადეთ ეს საჯარო, არამედ იმ უწყებისთვის, რომელსაც აქვს პირველ რიგში პასუხისმგებლობა, იზრუნოს იმაზე, რომ თავიდან აიცილოს ყოველგვარი პროვოკაცია. თუმცა ბატონო ლევან, პრევენცია განახორციელებს. ბატონო ლევან, უშიშროების საბჭო არის ხელისუფლების შემადგენელი და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ნაწილი. ანუ თუ თქვენ ამბობთ, რომ ამას აკეთებს ხელისუფლება, მეორე მხრივ თქვენთვის ოპოზიცია ხართ და ისედაც არ არის თქვენთვის სანდოხები. ანუ რატომ მაშინ უშიშროების საბჭო ლოგიკას ადარის? ანუ ჩვენ გამოვაშკარავებით პასუხისმგებელი სუბიექტი ამ შემთხვევაში ქვეყნის უსაფრთხოებაზე, განსაკუთრებით ამ რეგიონში უშიშროების საბჭო და უშიშროების სამსახურები არიან უფლებამოსილები, უშუალოდ პირადად პრეზიდენტი, ბუნებრივია. ამიტომ ამით პრაქტიკულად პასუხისმგებელი სუბიექტის კიდევ ერთხელ იდენტიფიკაცია მოხდა საზოგადოების წინაშე, მას ვაკისრებთ პასუხისმგებლობა ბას იზრუნოს სწორედ იმაზე, რომ იქ იყოს საზოგადოებრივი წესრიგი უზრუნველყოფილი, სახელმწიფოს უსაფრთხოება. ანუ ჩვენი ამოცანა არის ყოველგვარი პროვოკაციის თავიდან აცილება, ანუ პრევენცია, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ არ ვართ ხელისუფლების ნაწილი და გამომდინარე იქიდან, რაც მე თავში გითხარით, რომ მართლწესრიგის მონოპოლია მხოლოდ შესაბამის სახელმწიფო სტრუქტურებს გააჩნიათ, სწორედ მათ უნდა აიღონ პასუხისმგებლობა იმაზე, რომ დაშალონ ის ფორმირებები, რომელიც მათი ინიციატივით შეიქმნას. მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ, ხელისუფლება თუ მის ინტერესშია, როგორც თქვენ ამბობთ, ასეთი ფორმირებების არსებობა სამეგრელოს რეგიონში ამ შემთხვევაში, რას გააკეთებს? ანუ პირიქით ხომ არ მიჩქმალავს ყოველი ამას და ხო არ გამოიყენებს საჭირო შემთხვევაში? აი რას გააკეთებთ, გეტყვით. მე პატარა მაგალითს მოვიყვან იმისთვის, რომ მაყურებლისთვის გახდეს თვალნათელი, თუ რას მოიტანს საზოგადოებრივი აქტიურობა, საზოგადოების ინფორმირებულობა და მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობის, ჩვენი მეგობრების ინფორმირებულობა და სტრატეგიული პარტნიორების ინფორმირებულობა. ამ შემთხვევაში ხელისუფლებაზე ვისაუბროთ? ცალკე თემა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები რას მოიმოქმედებენ? ხელისუფლება, არა, ხელისუფლება პასუხისმგებლობას გრძნობს სწორედ ამ საზოგადოებისა და პარტნიორების აქტიურობით და მე რამდენიმე ფაქტს დავასახელებ. ხო, ასე ფიქრობთ დღევანდელი და უშინდელი განცხადებიდან გამომდინარე, რომ გრძნობენ? აი, სწორედ დღეს ისინი ამბობენ, რომ ეს არის რაღაც სარეზერვო სამსახური, ანუ გამართლებას ცდილობენ, ეს ერთი, ანუ ერთგვარად გრძნობენ რა რაღაც საფუძველს იმისთვის, რომ თავი გაიმართლონ, უკვე საუბრობენ სარეზერვო სამსახურზე. თუმცა მე ახლო წარსულიდან რაღაც პატარა დეტალებს შეგახსენებთ, რაც მოხდა მაგალითად პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონიდან გამომდინარე. მოგეხსენებათ, ისინი თავიდან, როდესაც 29 დეკემბერს კანონი მიიღეს, აცხადებდნენ, რომ ის არის სრულად კონსტიტუციური და კანონის ნორმები მართლაც ადამიანის უფლებებს ემსახურება, მაგრამ გამომდინარე ჩვენი აქტიურობიდან, გამომდინარე თქვენი აქტიურობიდან, მასმედიის ჩართულობიდან, საზოგადოების, მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობის გარკვეულ უკანდახევას აქვს ადგილი. მოგეხსენებათ, 21-ში პარლამენტი აპირებს ისევ ამ ცვლილებებში ცვლილებების ინიცირებას, ანუ იგივე ასევე კონსტიტუციის ნორმაში გარკვეულ ცვლილებების განხორციელებას კონტროლის პალატასთან, სახელთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ხედავენ რა, რომ მათ
ჯერ კანონი მიიღეს ანტიკონსტიტუციური და ეხლა ხედავენ რომ აუცილებლობას კონსტიტუციაში შესვლა ეს სულ სხვა თემაა თუმცა აუცილებლად შეგედავებოდით მაგაზეც ის ცვლილებები რასაც იღებს ხელისუფლება რამდენად იმოქმედებს რეალურად საარჩევნო გარემოს თუმცა ეს არის სხვა საუბრის თემა რო გვაქვს შეზღუდული რაც შეეხება შეიარაღებულ ფორმირებებს თუ ეს არის ის ერთ-ერთი ხერხი რითიც ხელისუფლება ცდილობს ძალაუფლების შენარჩუნებას ბატონო ლევან თუ მათ ინტერესშია იქ გარკვეული სახის კონფლიქტის პროვოცირება მაშინ რატომ ფიქრობთ რომ ისინი რეალურად უნებელყოფას გააკეთებენ იგივე ფორმირებების რომლებშიც როგორც თქვენ ამბობთ მათ უკვე ფინანსები აქვთ ჩადებული ჩვენ რატომ გონიათ ასე ხომ არ ფიქრობთ რომ პირიქით ისინი მოახდენენ საკითხის მიჩქმალვას თუნდაც რეზერვის ფორმით გადაფარვას მათგან ცხადებებში სწორედ ეს ჩანს რომ ეს არის რეზერვი და რომ თქვენ არასწორად ხართ ინფორმირებული და შემდეგ საჭირო მომენტში სწორედ არჩევნების დროს მაინც არ მოხდება თუ ეს ხელისუფლების ინტერესში იქ რაღაცა სიტუაციის პროვოცირება რატომ ფიქრობთ ასე მეწმუნეთ უკვე როგორ არის ყველაფერი დამოკიდებული ანუ ხომ არ გამოდის ისე დიდი ბოდიში უბრალოდ განვავრცობ ჩემ შეკითხვას ხომ არ გამოდის ისე რომ ოპოზიციის ინტერესში ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის არა ის რომ თავიდან ავიცილოთ რაიმე სახის გართულება დასავლეთ საქართველოში არამედ ის რომ უბრალოდ პასუხისმგებლობა იყოს ხელისუფლებაზე და ამის დემონსტრირება ხომ არ არის იგივე უშრობის საბჭოს განზრავნა პასუხისმგებლობის დივერსიფიკაცია მოახდინოთ პასუხისმგებლობა აქვს ხელისუფლების მიმისა რომ წესრიგზე იზრუნოს შესაბამისად არაფორმალური ინსტიტუტები აღკვეთოს რეგიონში ამ შემთხვევაში სამეგრელოს რეგიონში ჩვენი პასუხისმგებლობა რო საც ხედავთ რომ გარკვეულ პროვოკაციულ ქმედებებს შეიძლება ჰქონდეს ადგილი რომელმაც შეიძლება საზოგადოება ქვეყანა სამოქალაქო დაპირისპირებაშიც კი ჩაითვლიოს ჩვენი პროტესტი გამოაცხადოთ ამის წინაშე საზოგადოება ყავდეს ფხიზლად ასევე ფხიზლად ყავდეს ყველა ის სუბიექტი იქნება ეს მასმედია თუ საერთაშორისო თანამეგობრობა რომელიც ამის წინააღმდეგ ხმას აიმაღლებს ჩვენი სტრატეგია ამ შემთხვევაში გამომდინარე იქიდან რომ აქვს კონფლიქტური სიტუაცია, გამომდინარე იქიდან რომ შეიძლება მტერმა ეს ინფორმაცია ჩვენ ქვეყნის საზიანოდ გამოიყენოს, როდესაც ჩვენ ინფორმაციებს აძლევ იმაზე რომ არსებობს აი თანაც ინფორმაციას აძლევ იმ რეგიონზე რომელიც ესაზღვრება კონფლიქტურ რეგიონს, რომ არიან შეიარაღებული დაჯგუფებები, აძლევ ინფორმაციას მათი პიროვნებების დისლოკაციის ადგილის შესახებ, შეიძლება ეს სახელმწიფოსთვის იყოს საზიანო. ამიტომ ჩვენ არამხოლოდ სუბიექტური აზრი და ინტერესი გამოძრავოს აქ პოლიტიკური, ამეთ სახელმწიფო ინტერესი და სწორედ სახელმწიფო ინტერესიდან გამომდინარე იქნა ნაბიჯი გადადგმული იმის შესახებ, რომ მას ვინც პასუხისმგებელია იქ წესრიგი დაამყაროს, მას ვინც პასუხისმგებელია იქ აღკვეთოს ეს უკონტროლობა და პროვოკაციის თავიდან აცილება, ანუ პრევენცია განახორციელოს, დააკისროთ მაქსიმალური პასუხისმგებლობა. თუ ეს თუ იგი ამ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე არ აიღებს, რასაკვირველი ჩვენ გვაქვს სხვა სტრატეგიული ნაბიჯები, მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობის დეტალური ინფორმირების შესახებ და ამას მოყვება რასაკვირველი უფრო ფართო მერე რეაგირება, ვიდრე დღეს განხორციელდა. და რა შეიძლება ბატონო ლევან ამ შემთხვევაში გააკეთოს საერთაშორისო თანამეგობრობა? პირველ სწორედ მათთან განაცხადა ირაკლი ალასანიამ, მათთან გააჟღერა თავისი ინფორმაციები. როგორ შეუძლიათ მათ ზემოქმედების მოხდენა ხელისუფლებაზე? სხვა შორის ამავე კონტექსტში შეგვიძლია განვიხილოთ იგივე მიხეილ სააკაშვილის გუშინდელი განცხადება, რომელიც გააკრიტიკა დიპლომატიური წარმომადგენლები საქართველოში მართალია სხვა მიზეზით, მაგრამ მაინც ამას მოყვა დღეს უმრავლესობის რამდენიმე ლიდერის განცხადება. ვიცი, მათ შორის ბობოხიძის თითქოს და აქამდე პარტნიორები არიან დღეს კი დირექტივებისგან თურმე და რომ მას არ სურს ხელისუფლება, რომელიც შეიძლება აქედან იმართონ. რამდენად გაუწევენ ისინი ანგარიშს ამ შემთხვევაში თუნდაც სხვა დიპლომატებს რომ თავი დავანებოთ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს? აუცილებლად გაუწევენ მერწმუნეთ ანგარის თითოეული ახლა წარმომადგენლის უმრავლესობიდან განცხადება, სრულიად უპასუხისმგებლო განცხადება ქვეყნის მიმართ, რომელიც სტრატეგიული პარტნიორია ქვეყნის ელჩის მხრიდან, რომელიც სტრატეგიული პარტნიორია, რომელიც უდიდეს ინვესტიციებს ახორციელებს და მათ შორის ქვეყნის უსაფრთხოებაზეც ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამს მისი განცხადებების, რომელიც მოწოდებულია ისევ ამ ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე აბუჩა და და თქმა რომ არავის არ აქვს დირექტივების გაცემის უფლება, ეს არის მართლაც უპასუხისმგებლო განცხადება, სწორედ პარტნიორზე უარის თქმა, პირდაპირ შეიძლება ასე ითქვას. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი სტრატეგიული პარტნიორის მინიშნება იქნება ეს დირექტივა თუ სხვა, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია, ძალიან სწორედ რომ იქნება გააზრებული და ფიქრობ ძალიან ვარ მაგაში დარწმუნებული, რომ ხელისუფლების მხრიდანაც
გათვალისწინებული. ასე რომ მოდით ასეთი უპასუხისმგებლო განცხადებებისგან ახლა კომენტარებისგან თავშევით. რა არის თქვენი აზრით კონკრეტულად ხელისუფლების ინტერესში? ალასანიამ 15 მარტს როდესაც პირველად ისაუბრა ამ თემაზე, თქვა რომ ხელისუფლება ემზადება სამოქალაქო ომისთვის. მეორე მხრივ უნდა მოსაუწოდეს ამ განცხადებას დღეს უმრავლესობის ლიდერებმა. რატომ შედის თქვენი აზრით ხელისუფლების ინტერესში სამოქალაქო ომი? იცით რა, როდესაც ხელისუფლება დამფთხალია, ეს არის მოდით თავიდანვე უნდა ლოგიკურად გავიაზროთ ის, რომ ქმედებები პიროვნების, რომელიც უკვე საშიშროებას ხედავს იმაში, რომ შეიძლება არჩევნებში ვერ გაიმარჯოს. ამიტომ სხვადასხვა სცენარის გათამაშება ხდება, მათ შორის სცენარისა, რომელმაც შეიძლება ერთგვარად პროვოცირება მოახდინოს დაპირისპირებისა, რამის შეინარჩუნებს ხელისუფლება. გასაკვირველია ხელისუფლების შენარჩუნების მიზნით, ანუ ყველანაირი ქმედებისთვის და ამიტომ მე შეგნებულად არ მიყვანია ის ფაქტი კონსტიტუციასთან კანონის შესაბამისობისა, როდესაც ამ ხელისუფლებისთვის ჩვეულია უპასუხისმგებლო და ანტიკონსტიტუციური გადაწყვეტილებები, აუცილებელია რომელიღაც ძალის არსებობა, რომელიც მას სინდისისკენ, მორალისკენ და კონსტიტუციისკენ, ანუ სამართლებრივი წესებისკენ მოუწოდებს. ამ შემთხვევაში საერთაშორისო თანამეგობრობაზე მაქვს საუბარი, თორემ ამ ხელისუფლების მხოლოდ პირობებში ამ ეწოდებული დირექტივების და მითითებების და მათ შორის კეთილი სურვილების გარეშე მხოლოდ მათი პასუხისმგებლობის ჭარებში ანაბარა დატოვება, ხედავთ თუ რა პროვოკაციულ ქმედებებთან და რა საშიშროებასთან გვაახლოებს ამ შემთხვევაში სამეგრელოს რეგიონში, როდესაც ჯერ ჩვენ ამას ვერ ვხედავთ, თქვენ ხედავთ და იმედია ეს დღეს რა გახდება უკვე აშკარა ყოველ. კი, აი სხვათაშორის თქვენ თავიდან დაიწყეთ, რომ ისინი თავს იმართლებენ იმით, რომ თითქოს და რეზერვის ფორმირება ხდება, თუმცა ეს ხელისუფლების ჩვეული სტილია, შექმნას რაღაც ფორმა და ამ ფორმის მიღმა რეალურად რა არსებობს, ეს კაციშვილმა არ იცის, მაგრამ იცის მან, ვინც უშუალოდ არის დაკავშირებული რეგიონთან, უშუალოდ კონტაქტ ტოპს ადამიანებთან და აქვს კონკრეტული ინფორმაცია თითოეული ადამიანის გადაადგილების და დასაქმების შესახებ. ასევე აი ასეთი ფორმის ძალიან კლასიკური მაგალითია ის, რაც შეიქმნა თქვა ჩსსში საპატრულო პოლიციის სახით, მაგრამ მის მიღმა ისეთი სამსახური ჩამოაყალიბა უშიშროების სახით, რომელიც მიტინგებზე კამერებით გვიღებს, რომელიც სამეგრელოში ჩასულებს, აი მაგალითად, როდესაც ჩვენ პოლიტიკური აქტიურობისთვის თუ გინდ ისე პირადი ურთიერთობის და მოგეხსენებათ მე და ირაკლი ხშირად ჩავდივართ, ხოლო მარტო პარტიული ნიშნით არა, მათ შორის ამ რეგიონების შვილები ვარ და ნათესაური ურთიერთობები გვაქვს რაიონებთან და რაიონების წარმომადგენლებთან, ყოველთვის ვართ უშიშროების სამსახურების კონტროლის ქვეშ და ყოველთვის თითქმის, და ეს არის ძალიან მწვავე სწორედ სამეგრელოს რეგიონში. ამიტომ ასეთ პირობებში ბუნებრივია ჩვენი პასუხისმგებლობა, ეს საჯაროდ განვაცხადოთ პასუხისმგებლობა ამის წინააღმდეგ პრევენციული ქმედებები განვახორციელოთ. დრო პრაქტიკულად აღარ ჩვევა ბატონო ლევან, მაგრამ არ შემიძლია თბილისის თემას არ შევეხო, რადგან ალასანია თქვა რომ თბილისშიც იქნება მსგავსი დაჯგუფები. ძალიან მოკლედ თბილისის შესახებ რა ინფორმაციას ფლობთ? ჩვენ როგორც გითხარით, ამ ინფორმაციას ახლა ვამუშავებთ. გარკვეული ინფორმაციები არსებობს თბილისთან დაკავშირებით, როდესაც ეს დაზუსტდება მაშინ ბუნებრივია უფრო საჯაროს გავხდით ამ ინფორმაციას, მაგრამ მე მაინც ამ რწმენას და იმედს გამოვთქვა, მიუხედავად იმ ისტერიკისა და შიშისა, რაც სააკაშვილს ახასიათებს იმ მოსალოდნელ დამარცხებასთან, რაც არჩევნების შედეგად შეიძლება დადგეს დღის წესრიგში მისი ხელისუფლებისთვის. ვფიქრობ, მაინც დარწმუნებული ვარ, რომ ამ დღევანდელი ჩვენი ქმედების შედეგად და ამ ინფორმაციის გასაჯაროების შედეგად ისინი უკან დაიხევენ და ამ ცდელობას, რომ თბილისში შექმნან ანალოგიური დაჯგუფებები, უარს იტყვიან და მათი აღელვებაც და სინდისზე მოწოდებაც უკვე მაგას მეტყველებს, რომ აქ რაღაც თვითგამართლების და საკუთარი შეცდომის აღიარების ერთგვარ მცდელობას აქვს ადგილი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ლევანი ზორია იყო ჩვენი სტუმარი გადაცემაში რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ ალი ბაბაევთან ერთად დაუბრუნდებით. თქვენ უყურებთ და უსმენთ პირდაპირ საუბარს. ალი ბაბაევია ჩვენი სტუმარი, ბატონო ალი, საღამო მშვიდობისა და მინდა პირველ რიგში მოგილოცოთ ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული თქვენ და ყველას, ვინც ზეიმობს ამ დღესასწაულს. დიდი მადლობა, მეც თქვენ გილოცავთ ახალ ოფისს, ახალ სტუდიას. დიდი მადლობა.
ეთნიკური აზერბაიჯანელები დასახლებულ ქვემო ქართლში, ეგრეთ წოდებულ ბორჩალოში, საზოგადოებრივი პოლიტიკური ორგანიზაციები ბორჩალოს საზოგადოებრივ პარლამენტს ქმნიან. ამის შესახებ სააგენტო რეგნუმი საქართველოში მცხოვრებ აზერბაიჯანელთა კონფედერაციის პრეზიდენტ დაჟგინ გიულმამედოვზე დაყრდნობით იუწყება. თქვენი ინფორმაციით, რა არის ეს ინიციატივა, რას ნიშნავს? რამდენადაც ვიცი, საუბარია 4 არასამთავრობო ორგანიზაციის გაერთიანებაზე. Და საუბარია იმაზე, რომ აი საზოგადოებრივი პარლამენტი მოახდენს რაღაცნაირად კოორდინირებას საზოგადოებრივი პოლიტიკური მოძრაობების და ასევე მათი მიზანი არის კონსოლიდირება აი ამ ორგანიზაციების. რა დგას ამ ინიციატივის უკან? მე ფიქრობ, რომ ამ ორგანიზაციას არავითარი ის არ აქვს, ბერკეტი არ აქვს საქართველოში, რომ იმოქმედოს. ეს ორგანიზაცია არის საქართველოდან გარეთ. Რა თქმა უნდა, დღეს ყველა შეუძლია რაღაც წინადადებები, რაღაც საკითხებში თავიანთი აზრები გამოხატონ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ საქართველოში ეს ორგანიზაცია ფუნქციონირებს. ჩვენ ამის იმედი არ აგვაქვს. საქართველოში არის ორგანიზაციები, რომლებიც ყოველთვის აკეთებს აქცენტს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების განვითარებისთვის და რა თქმა უნდა ის საჭირო პრობლემების მოგვარებისათვის, რომელიც დღეს ნამდვილად არის საზოგადოებაში. ამ ორგანიზაციას ჯერ ერთი ქვეყნის გარეთ ფუნქციონირებს და იქ შეიძლება მათ ქონდეს რაღაცა იდეები რაღაც საკითხებში, მაგრამ ჩვენ საზოგადოებაში საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებისთვის ეს არავითარი საშიშროებას არ წარმოადგენს. დაემთხვა ეს განცხადება საზოგადოებრივი პარლამენტის შექმნის შესახებ რუსეთის ჯავახეთის ათვისტომოს განცხადებებს ჯავახეთში დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნაზე. ეს შემთხვევითი დამთხვევა იყო თქვენი აზრით? თუ შესაძლებელია მართლაც არსებობს რაღაცა მხარე ვიღაც, ვისაც აქვს ინტერესი შიდა კონფლიქტების გაღვივების საქართველოში. თუ ეს იყო შემთხვევითი დამთხვევა? ძალები რომ მოქმედებენ და შიგნითაც რო არის ძალები, რომლებიც საქართველოში დესტაბილიზაციას ან რაღაც საკითხებში უნდა თავიანთი ძალა უფლება დაამყარონ, ეს არსებობს. მე ეს საზღვარი გახსნილია საქართველოში, ყველა მხრიდან უვიზოდ შემოდიან და გადიან. მეორეც რა შეეხება იმ თემას, რომ საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებს არასდროს არ ქონია თავში ის აზრი, რომ რაღაც ავტონომია ან რაღაცა სეპარატიზმი, ეს გამორიცხულია. მაგრამ არის ძალა, რომელიც ღიად აშკარად გარედან და შიგაც ამას აფიქსირებს, რომ უნდათ მაგათ დამოუკიდებელი ავტონომია, დამოუკიდებელი რაღაც თავიანთი სტატუსები უნდათ. ჯერ საქართველო ახალგაზრდა ქვეყანაა და საქართველოს იმდენი თავისი პრობლემები აქვს და რა ჩვენ არ გვეყოფა ორი დიდი სუბიექტი რო დავკარგეთ, 20% საქართველოს თავის ტერიტორია დაკარგა. ეს არ გვეყოფა კიდე ჩვენ გვინდა საქართველოში კიდე დესტაბილიზაცია და კიდე სხვა რაღაცა კონფლიქტები. მე მაგალითად ჩვენ მხრიდან მე ამას კატეგორიულად მე მინდა მთელ ქართულმა საზოგადოებამ კარგად შეიგნოს, რომ საქართველოში აზერბაიჯანელი მოქალაქეები ყოველთვის არის და იქნება ეს ისტორიულადაც, რომ ქართული სახელმწიფოს მშენებლობაში აქტიურად ჩაება. ეს პირველი. მეორე, რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანი არის დღეს ეკონომიურად რეგიონში ლიდერი ქვეყანა და ძალიან დიდი პერკეტი აქვს, თავისი სტრატეგიული პერკეტები აქვს, რომ საქართველოს გავლით ახორციელებს ამდენი ენერგოპროექტებს. და არც აზერბაიჯანს უნდა, რომ საქართველოში აი ესეთი კონფლიქტი იყოს ან რაღაცა. ჩვენ გამოვრიცხავთ ესეთ ფაქტებს. თუ ვინმე სეპარატიზმზე კიდე ხელს აიღებს, ჩვენ აზერბაიჯანელი ხალხი ყოველთვის ქართველების გვერდზე იქნებით. მე ამაზე 100% ბატონო, განსაკუთრებით აქტუალური გახდა ქვემო ქართლი და ქართველი აზერბაიჯანელები წინასაარჩევნო პერიოდში. საუბარია იმაზე, რომ ეს არის ნებისმიერი ხელისუფლებისთვის, არა მხოლოდ დღევანდელი ხელისუფლებისთვის ოქროს რესურსი, რომელსაც ახერხებენ გამოიყენონ მუდმივად თავის სასარგებლოდ. უახლოეს მაგალითს მოვიყვან ბოლოს საპრეზიდენტო არჩევნებს, სადაც თბილისის ხმები ლევან გაჩეჩილაძე მოიგო მაშინ თბილისში, მთლიანად გადაწონა მიხეილ სააკაშვილის მიერ მიღებულმა ხმებმა სწორედ ამ რეგიონში.
რატომ ხდება ასე? ანუ როგორ ახერხებს ხელისუფლება ქართველი აზერბაიჯანელების ხმებით მანიპულირებას არჩევნების შემთხვევაში? ისე ვიმეორებ, ეს არ არის მხოლოდ დღევანდელი ხელისუფლებისთვის. ქალბატონო, არჩევნები არის ერთ-ერთი ის პერიოდი, რომელიც ხელისუფლება თავის ძალაუფლებას და უმრავლესობით მოდის. ეს არის ის ორი ეთნიკური მხარე, როგორც არის ქვემო ქართლი და ჯავახეთი. დიახ. ეს რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული თემა არის, ამაზე ძალიან ცოტა დრო გვაქვს რომ ვილაპარაკოთ. თუმცა ეს ძალიან საინტერესო თემაა, ამიტომ რამდენსაც მოასწრებთ და უცებ ვილაპარაკოთ. მე გეტყვით, რომ ჯერ ერთი პირველ რიგში ენის ბარიერა. ეს ხალხმა არ იცის რა კანონი არსებობს არჩევნებისთვის. აქ არის ხელისუფლების მხრიდან სტიმულირება იმ ადამიანებს, რომლებიც წლების განმავლობაში არიან სახელმწიფო სტრუქტურებში. მათ კარგად იციან ტექნოლოგია, არჩევნების ტექნოლოგია, ის სხვადასხვა სტიმულირება არის, დაშინების პროცესი, პრინციპებია. რა თქმა უნდა, კიდე ის ადამიანები, ვინც საერთოდ საქართველოში ჩაწერილი არიან და არ ცხოვრებენ და მაგათი ხმების, ესე იგი, იღენებენ ამ ხმებს. Ну, აუცილებლად მე მინდა ეს გამოვხატო პირველ რიგში ის, რომ თვითონ საქართველოში ამ რეგიონებისთვის ლოიალურად უყურებს თვითონ ოპოზიციური პოლიტიკური ძალები. იმათ იმედ გაცურებული აქვს, იმიტომ არ აქვს რესურსი, არ მიდიან იმ ხალხთან და ხალხის პრობლემასთან არ არიან დაახლოებული. არიციან რა ხდება. და როცა ხელისუფლება ამით სარგებლობს, იქ აქვს მაგას თავისი ძალიან დიდი პერკეტები, თუ გინდა სკოლის დირექტორები. მე ავიღოთ ეს ერთ-ერთი ისა არის პერკეტია, როცა სკოლის დირექტორი 20 წელია ერთ სკოლაში დირექტორია. ანუ შევარნაძის პერიოდში სკოლის დირექტორები არიან დღეს. ზუსტა სახელმწიფო სტრუქტურებში დღეს ის ხალხია, რომელიც იმ დროის მოქალაქეთა კავშირიდან მოდიან, მთავრობები იცვლება, ეს ადამიანები არიან. არ ეძლევა ახალგაზრდა თაობა საშუალება, რომ მათ ინტეგრაცია მოახდინონ ქართულ საზოგადოებაში. ისინი დაიკავონ სახელმწიფო სტრუქტურაში. შეისწავლონ კანონი ან რაღაცა. აი ესეთი მეთოდებით იყენებს ხელისუფლება ამ პერიოდში და აყალიბებს არჩევნებს. ეს მარტო დღევანდელი ხელისუფლებაზე არ ელაპარაკა. ეს ტექნოლოგია კარგად იყო გათვითცინებული თვითონ მოქალაქეთა კავშირის დროსაც. აი ზუსტად ის ტექნოლოგია დღეს მეურდება. რა თქმა უნდა, მე მგონი ეხლა რო იქნება 2012 წელს ხელისუფლებას, მე მგონი არ იქნება იმ ხელა ძალა, თუ რა თქმა უნდა, თუ ჩაატარა ის დემოკრატიული არჩევნები და არჩევნებაში მოვა ის ადამიანები, ვინც ცხოვრობენ საქართველოში და ხმას მისცემენ. არ მისცემენ, არა? აი თუ ჩატარდა დემოკრატიული არჩევნები, მაშინ გაერკვება რამხელა განსხვავება ყოფილა, ესე იგი, გასულ არჩევნებასთან დღევანდელ არჩევნებასთან. ანუ ფიქრობთ, რომ ხელისუფლება იმდენ ხმას ვეღარ მიიღებს? რა თქმა უნდა, ხელისუფლება არ მიიღებს, ამაში რა თქმა უნდა აქტიური როლი უნდა ითამაშოს ის ოპოზიციური პარტიები, რომლებიც დაინტერესებული არიან ხელისუფლებაში მოვიდნენ. აქვს დღეს ოპოზიციას რაიმე აქტივობები ქვემო ქართლში? ქვემო ქართლში ჯერ დღესდღეობით ვთქვათ, რომ ძალიან დიდი აქტიურობა ოპოზიციას არ აქვს. ეხლა იქმნება ეს ქართული ოცნების ოფისები. Ну, შემდეგში როგორი იქნება, რანაირად გაგრძელდება ეს პროცესი, ის უკვე შევიტყვებთ მე მგონი მომავალში. რა შეეხება ის სხვა ოპოზიციური პარტიებს, მათ რეიტინგიც არ აქვს, იმიტომ ხალხი არ იცნობს. ხალხი ჯერ ერთი არ იცის, მე ვიტყოდ თუ ვინმეს უნდა 90% საქართველოში იმ რეგიონში ქართული ენა არ იციან. თუ პოლიტიკური ორგანიზაცია მიდის ხალხთან, მას უნდა ქონდეს თავისი პლატფორმა, მაგრამ უნდა გააცნოს ამ ხალხს და იმ ხალხის საჭირო საკითხებში გვერდზე უნდა დაუდგნენ. ის პრობლემები, რომელიც დღეს არის ქვემო ქართლში, საერთოდ საქართველოში მცხოვრებ აზერბაიჯანელებს, არც ერთი პოლიტიკური პარტია დღეს არ დგას ამ ხალხის გვერდზე. თუ გინდა მიწასთან დაკავშირებით, იმ ხელა დიდი პრობლემებია, რომ დღეს ხალხს არენდით აქვს აღებული მიწები, ის მიწები დღეს აქციონერზე იყიდება და თვითონ არენდატორმა არ იცის, რომ
ბოლოს გაიგებს, რომ მისი მიწა ისა. აი ამ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიები უნდა იყვნენ აქტიურად. კანონის უზენაესობისკენ უნდა მოუწოდონ ხელისუფლების იმ ჩინოვნიკებს, რომლებიც ნამდვილად ახორციელებენ ამ საქმეს. თვითონ ხელისუფლებაშიც არიან ჩინოვნიკები, რომლებიც თავიანთი უცოდინარობის გამო ხელისუფლებას აყენებენ ზარალს. იმით კი არა, რომ დაეხმარონ იმ სოფლის მოსახლეობა. დღეს აიღეთ თუ გინდათ ქვემო ქართლის მოსახლეობა შრომის მოყვარე ხალხია, თქვენ კარგად იცით, რომ ეს ხალხი დღეს მწვანელის კილო ის 18 ლარი ბაზარში. როცა გასულ წლებში 1 კონა ღირდა 10-15 თეთრი. ესაც იმაშია გამოხატული, გამოხატება იმაში, რომ ხელისუფლებას არ აქვს ამ რეგიონისთვის რეგიონალური პოლიტიკა იმ დონეზე, რომ ხალხთან მივიდნენ და ათქმევენ. არჩევნებში უნდა იყოს არჩეული ისეთი ადამიანები, რომლებიც ნამდვილად გულის თქვა თავის სოფლისთვის, თავის რაიონისთვის, თავის ქვეყნისთვის. ეს ჯერჯერობით არა. მე ღიად ვაცხადებ. მე ამაცინებში პარლამენტში შევიტანე ესეთი კანონ პროექტისთვის ესეთი, რომ საქართველოს პარლამენტში უნდა იყოს აზერბაიჯანელი, თუ გინდა არჩეული, იყოს ქართულენოვანი სახელმწიფო ენის მცოდნე. არ არის ანუ დღეს პარლამენტში ზიან ქართული ენის მცოდნე. საკანონმდებლო დონეზე არც ერთი არ არის იმ დონეზე, რომ რომელიღაც კანონთან დაკავშირებით მაგათ რაღაცა აზრი ქონდეს ან გამოთქონ თავიანთი. ეს დღეს საქართველოში მცხოვრება აზერბაიჯანელებისთვის ნამდვილად თვითონ პარლამენტარი თუ არის მისის კანონი იმ მოსახლეობასა თავის ამომრჩევლთან როგორ მიიტანს იმ კანონს. აი ეს უბედურო ბარ, რომ ის დეპუტატები, რომლებიც იმ რეგიონიდან არჩეული არიან, საერთოდ არაჩანან იმ რეგიონში, არაინტერესებს იმ ხალხის პრობლემა, აი ეს არის პრობლემა. ჩვენ გვინდა ჩატერდეს ისეთი არჩევნები, რომელიც ნამდვილად დემოკრატიული არჩევნები იქნება. არჩეულიყოს ის ადამიანი ნამდვილად, რომ გულამდე მიიტანს იმ ხალხის იმ რეგიონის პრობლემას. და აი მაშინ იქნება ყველაფერი. ჩვენ ბევრს ვლაპარაკობთ ევროპაზე ინტეგრაციაზე, ბევრს ვლაპარაკობთ ნატოსთან ინტეგრაციაზე. ჩათვალეთ, ჩვენი თანამოქალაქეები არ არიან ინტეგრირებული თვითონ ქართულ საზოგადოებაში. ძალიან დაბალ დონეზეა სამოქალაქო საზოგადოება. ეს პოლიტიკა თქვენი აზრით ხელისუფლებების მხრიდან შეგნებულად ხორციელდება, სწორედ იმიტომ რომ გამოიყენონ შემდეგ ეს ადამიანების არჩევნოთ? აი თქვენ ამბობთ რომ დაუშვათ იგივე სკოლის დირექტორები არიან, ვინც იყვნენ 20 წლის წინ. ანუ არ მოქმედებს თანამედროვე კანონები ახალთაობას, არ უშვებენ წინ. როგორ ფიქრობთ, ეს შეგნებული პოლიტიკაა? ნუ შეგნებული პოლიტიკა თუ როგორ არ უნდა ჩავთვალოთ, ალბათ ეგა, როცა 64 საშუალო სკოლაში თბილისში სამი სექტორია, სამი დირექტორი მოიხსნა. ეს დირექტორები, რომლებიც მე აზერბაიჯანელი დირექტორები არიან, მე სიმართლე მინდა ვთქვა, ნუ თუ იმ სოფელში არ არის ახალგაზრდა ენერგიული მომავალი თაობის, აი სულისკვეთებით რო არის ადამიანი, დანიშნონ იქ დირექტორად. ადამიანი, რომელიც ჟვანიას სკოლაში, ჟვანიას ქუთაისში მიდიან, ტრენინგებს გადიან ქართულ ენაზე, რამდენი თვეებით, რამდენი ფული ხარჯება, ის ადამიანები დღეს ქართული ენა არის ცე. თუ ეს ქართული ენა არის ის, როგორ უნდა სწავლოს იქ, ან როგორი პროპაგანდა უნდა გაუწიოს. აი ამ საქმეებით უნდა იყოს სახელისუფლება დაინტერესებული. ჩვენი სანა ორგანიზაცია, რომელიც ხელისუფლების ჩინოვნიკებისთვის ვაძლევთ შენიშვნას, რომ ამ ადგილზე თქვენ გააქვთ მინუსი, აი ეს უნდა იყოს ასენა, მაშინ მოყვერია, რომ ოპოზიციურად განწყობილი ალი ბაბაევიო, იმიტომ რომ ეს ასე უნდა იყოს. აი ეს უბავს დღეს, იმიტომ არის საქართველოში აზერბაიჯანელების დონე, მე ვიტყოდი ასე, მე ეს ღიად ვაცხადებ, რომ ძალიან დაბალ დონეზე, იმიტომ არის სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა კატასტროფულ ცუდ მდგომარეობაში, იმიტომ არის ის ინტეგრაციის პროცესები იქ არ მიმდინარეობს. მე კიდე გეუბნება, არის ახალგაზრდობა, მისცენ საშუალება ახალგაზრდობას, რომ ამოისუნთქოს. ის ახალგაზრდობა იყოს სახელმწიფო სტრუქტურებში, არა სამთავრობო ორგანიზაციებში, მისცენ უფლება, რომ აქტიურად ჩაებონ ეს ახალგაზრდობა. აი ეს გვინდა ჩვენ. ჩვენ საქართველოს მოქალაქეებია, ჩვენ სხვა სამშობლო არ ვიცით. ეს ქვეყანაში გვინდა ვიყოთ კონსტიტუციურად იყოს ჩვენი უფლებები დაცული და ჩვენ ვიყოთ ამ ქვეყნის მშენებლობაში აქტიური, ესე იგი, წარმომადგენლები. ეს არის მთავარი ჩვენი ამოცანა. აი ამისთვის გვინდა, რომ ჩვენი მომავალი თაობა
ამ ქვეყანაში, დემოკრატიული განვითარებულ ქვეყანაში ცხოვრობ. აი ეს არის თითოეული ადამიანის კიდევ ჩვენ გასაუბრის ბოლოს კიდევ მინდა ერთხელ არჩევნების თემას დაუბრუნდე. ცოტა ხნის წინ საქართველოს პრეზიდენტი იცით რომ იმყოფებოდა აზერბაიჯანში, სადაც მას ჰქონდა აზერბაიჯანის პრეზიდენტთანაც შეხვედრა. ამ ვიზიტთან დაკავშირებით ლეიბორისტულმა პარტიამ გავრცელა განცხადება, რომ ბაქოში ვიზიტის მიზანი იყო აზერბაიჯანის ხელმძღვანელთან მოლაპარაკება, რათა ასეულ ათასობით საქართველოს მოქალაქე აზერბაიჯანელის ხმა კვლავ იქნეს გამოყენებული მართველი ძალის სასარგებლოდ. მაინტერესებს თქვენ რა სიტყვით ამის შესახებ, ანუ ხელისუფლების დონეზე ხდება მსგავსი გადაწყვეტილებების მიღება, თუ მცდარია ეს ინფორმაცია? მე მგონი ლეიბორისტებს ეს იზმრება რაღაცა უცბად, მაგათ მოსდეთ ხოლმე ისეთი აზრები, რომ საზოგადოებაში მართლა რაღაცა გაღიზიანებას იწვევს. ალიევის და სააკაშვილის გვერდზე იჯდა ლეიბორისტების წარმომადგენელი, როცა ეს მოილაპარაკა. ჩვენ ვართ დამოუკიდებელ ქვეყანაში, ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები და არც ერთ ქვეყანას უფლება არ აქვს, არც ერთ ქვეყნის ხელმძღვანელს უფლება არ აქვს ჩაერიოს ჩვენი ესე იგი პოლიტიკურ აზროვნებაში. და ამიტომაც ჩვენ გავაკეთებთ იმ არჩევნებს, და რომელიც ნამდვილად საქართველოს სასიკეთოდ იქნება. დიდი მადლობა. ალი ბაბაევი იყო ჩვენი სტუმარი, თქვენ უყურებდით და უსმენდით პირდაპირ საუბარს. მე ხვალ 10 საათამდე გემშვიდობებით, ღამემშვიდობის.